მოგესალმები, სმენელო, სეკეთე მინდა გისურვო. ჩვენი განხილვის თემა დღეს იქნება ტოქსიკური ადამიანების 10 ძირითადი ნიშანი და როგორ დავიცვათ მათგან თავი. პირველ რიგში შევეხები სიტყვა ტოქსიკურს, ძალიან კარგად ვიცით, რომ ნიშნავს მომწამლელს და თუ დავფიქრდებით კიდევაც, გავიხსენებთ ასეთ ადამიანებს ჩვენს ირგვლივაც. მოდით ახლა გავერკვეთ იმ ფსიქოლოგიურ მექანიზმებში, თუ რის ხარჯზე ახერხებენ ასეთი ადამიანები მათ ირგვლივ გარემოს მოწამვლას და შევთანხმდეთ იმაზე, რომ ასეთი ტიპის ადამიანები ნეგატივს ვიბრირებენ, ცხოვრობენ ამ ნეგატივში და ავრცელებენ მას. ამით კი შემდგარნი არიან თვითგანადგურების გზაზე, ვინაიდან ადამიანები, რომლებიც ნეგატივში ცხოვრობენ და ვიბრირებენ და განავრცობენ ამ ნეგატივს, რა თქმა უნდა, მხოლოდ და მხოლოდ თვითგანადგურების გზაზე არიან შემდგარნი და მათასი უბედურება თუ ავადმყოფობა ატყდებათ თავს. თუმცა ტოქსიკურობა არამხოლოდ უნებლიეთ შეიძლება იყოს ადამიანისათვის დამახასიათებელი, ვინაიდან მას არ გააჩნია ფართო აზროვნების ხედვა, არამედ ეს ტოქსიკურობა შეიძლება იყოს კონკრეტული ადამიანის მიმართ მიზანმიმართ თულად მიმართული. და შეიძლება ამ ყველაფრის მოსმენის შემდეგ ჩვენ გაგვახსენდეს ზიგმუნდ ფროიდის გენიალური გამონათქვამი: სანამ საკუთარ თავზე ჩაატარებ დეპრესიის დიაგნოსტირებას, მიმოიხედე ირგვლივ, იქნებ შენ გარშემორტყმული ხარ იდიოტებით. მაშასე გამიხილოთ 10 მთავარი ძირითადი ნიშანი, რომლებიც ახასიათებს ტოქსიკური ქცევის ადამიანებს. აქ ჩვენ ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, მიზანმიმართულობაზე და ამ ტოქსიკურობის ქვეშ დამალულ მიზნებზე. პირველი, ეს არის მსხვერპლის პოზიცია. ასეთი ტიპის ადამიანები გამუდმებით წუწუნებენ და ყოველთვის პოულობენ იმას, ვისაც საკუთარ უბედურებას გადააბრალებენ. ეს იქნება უსამართლო ხელმძღვანელი, თანამშრომელი, ხელისუფლება და ასე შემდეგ. მთელი ყურადღება წყენებსა და საკუთარ პრობლემებზე აქვთ გადატანილი და გამუდმებით ამაზე ლაპარაკობენ. მიზანი არის, რომ მას თმა ასეთმა ქცევამ უნდა გამოიწვიოს თქვენში დახმარების სურვილი. ისინი ცდილობენ დაგავალდებულოთ დახმარება და თუ ამას არ გააკეთებთ, თქვენ მათთვის უგრძნობი ეგოისტი იქნებით. მეორე არის ნაწყენის პოზიცია. ასეთი ადამიანები ან მუდმივად ნაწყენები არიან, ან მზად არიან ნებისმიერ წუთას ეწყინოთ მიზეზის გარეშეც კი. ნებისმიერი მიზეზი გამოყენებული იქნება იმისათვის, რომ განაწყენდეს, თუ კი ვერ მიხვდი რატომ არის გაბრაზებული. ეს კიდევ ერთი მიზეზია იმისათვის, რომ იყოს თქვენზე ნაწყენ. მიზანი არის ის, რომ თქვენ იგზნოთ თავი დამნაშავეთ, დამნაშავე კი ყველაფერს გააკეთებს, რომ დანაშაული გამოისყიდოს. მარტივად რომ ვთქვათ, შეწუხდეთ და შეეცადოთ ამ ადამიანისთვის რაიმის გაკეთებას. მესამე, ყველაფერი ცუდად არის პოზიცია. ესე იგი, ყველაფერი ცუდათაა, წარსულში ცუდათ იყო, ეხლა ცუდათაა, მომავალში ცუდათაა. და თუ კი თქვენ იტყვით, რომ იცით რა, არც თუ ისე ცუდათაა ყველაფერი და ეს არაა კატასტროფა, ეს თქვენზე იტყვის, რომ თქვენ არაფერი არ იცით. ეს კეთება იმ მიზნისთვის, რომ თქვენში დანერგონ მწუხარება და შფოთი. ვინაიდან თუ კი პირი იმყოფება შფოთში და მწუხარებაში, მისი მართვა ადვილია. მეოთხე არის მარადიული უკმაყოფილების პოზიცია. ასეთი ტიპის ადამიანები მარადიულად უკმაყოფილები არიან, სულ მოუშულები დადიან, არაფერი არ მოსწონთ,
არავისი და მათ შორის თქვენიც, არც სიტყვა, არც სიარული და ასე შემდეგ. მიზანი არის თვითშეფასების დამდაბლება, ანუ თქვენი თვითშეფასების, თქვენი რწმენის დაქვეითება. ამ დროს თქვენ თავისთავად თუ მიღწეული იქნა მიზანი, სუსტი ხართ და ადვილად სამართავი ხდებით. მეხუთე არის შურის პოზიცია. ძალიან უყვართ სხვათა ცხოვრებისთვის თვალისდევნება და მერე იმის მოყოლა, ვის რა უსიამოვნება შეემთხვა, ან ვინ როგორ არასწორად მოიქცა. შური ტოქსიკური ადამიანების დამახასიათებელი გრძნობაა. ისინი ხშირად არიან უკმაყოფილო, საკუთარი თავი და უხარია ცხვების წარუმატებლობა. რა შეეხება მიზანს, ეს არის თქვენში სირცხვილის გრძნობის ფორმირება, შიშის ჩანერგვა, წარმატების, სიკეთის, პოზიტივის. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ადვილად ხდებით ამ შიშის გამო სამართავი. მეექვსე, ეს არის ჭორების პოზიცია. ასეთი ტიპის ადამიანები მარადილად საუბრობენ თქვენთან სხვა ადამიანებზე, სხვა ადამიანებთან კი თქვენზე, რა თქმა უნდა, ნეგატიურ კონტექსში და იყენებენ ყველა ზემო ჩამოთვლილ სტრატეგიასა და ილეთს. მიზანი ასეთი ქცევის არის გააფუჭოს თქვენი ურთიერთობა სხვა ადამიანებთან, შემოიტანოს განხეთქილება და სახეზეა პრინციპი გაყავიდა, იბატონე. მეშვიდე არის ტყუილისა და დეზინფორმაციის პოზიცია. ასეთი ადამიანები ან ამახინჯებენ ინფორმაციას, ან ტყუიან, კაცობრიობის დასაბამიდან არის ასეთი ტიპის ადამიანები, რომლებსაც შემოაქვთ საკუთარი ინტერპრეტაციები და ამ შემთხვევაში პრინციპი იგივეა, გაყავიდა, იბატონე. მერვე, ეს გახლავთ დრამა ყველგან და ყველაფერში, ანუ დრამატიზირების პოზიცია. ასეთი ადამიანები მაქსიმალურად უტრირებენ ყველა ემოციას, თუ კი რამე ცუდათა, მათთვის ძალიან ცუდათა, თუ რამე გასაკვირია, მათთვის ძალიან გასაკვირია. ნებისმიერი პაწია უსიამოვნება, შეუძლიათ გალაქტიკური მასშტაბების კატასტროფამდე გაბერონ და ყველა ირგული მყოფი ჩაითრიონ მასში. ხშირად არის ცხოვრებისეულად სიტუაციები, როდესაც ახლობელი ადამიანები პირდაპირ თუ ირიბად ემუქრებიან მეორე ახლობელ ადამიანს უსიამოვნებებით, თუ ის არ მოიქცევა ისე, როგორც მათ სურთ. ნუ, ტიპიური მაგალითია, თუ მიმატოვებ თავს, მოვიკლავ, მიზანი გახლავთ იმოქმედოს თქვენს ემოციაზე, თავარია თქვენი დესტაბილიზაცია და მოახტინონ თქვენი მანიპულირება. მეცხრე არის მარადიულად მართალის პოზიცია. ასეთი ადამიანები ყოველთვის მართლები არიან ყველგან და ყველაფერში. მიზანი არის გამოიწვიონ მორჩილება და სიყვარული თქვენში, სტოკჰოლმის სინდრომის მსგავსად, და მიგიყვანოთ იმ კონდიციამდე, რომ თქვათ, ჯანდაბას მართალია, თუ ვიდავებ დაიწყება ტანჯვა, მოდივეთ ყვი კის და აღარ ავიშლი ნერვებს. ესეც ერთ-ერთი ხერხია, რა თქმა უნდა, ადამიანის მართვის. მეათე არის პასუხისმგებლობის სხვაზე გადაბრალება. ნუ, ამ შემთხვევაში ყოველთვის დამნაშავე სხვა. მან კი არ გატეხა მანქანა, ეს ბოძისბრალია, რომელიც ცუდ ადგილას იდგა. მას კი არ შეშლია გაანგარიშებაში, ეს იმის ბრალია, რომ სულ აცდენდა. მას კი არ აქვს ცუდი რადიოაქტიური ხასიათი. თქვენ უნდა მიხვდარიყავით, რომ მოგეტანათ მისთვის მაგალითად ალუბალი. ამის მიზანი გახლავთ გამოიწვიოს თქვენზე დომინირება და დაგიპყროთ და ჩაგაგონოთ, რომ აი სულ მართალია.
პირველ რიგში აღნიშნავთ, რომ ასეთი ადამიანისაგან, ადამიანებისაგან, ადამიანისაგან დაცვის პირველი და მნიშვნელოვანი მეთოდია, რომ არ ჰქონდეს მსგავს ნეგატივებთან ურთიერთობა. ვეცადოთ ნელ-ნელა მოვიშოროთ ისინი ჩვენი ცხოვრებიდან და მოახტინოთ როგორც მინიმუმ მათთან კონტაქტის მინიმიზება. არ მოუყვეთ ასევე თავდაცვის ერთ-ერთი საშუალება საკუთარი თავის შესახებ, ვინაიდან ეს ინფორმაცია გამოყენებული იქნება ჩვენს წინააღმდეგ. არასოდეს არ უნდა ვისაუბროთ მათთან მესამე პირებზე, ამასაც ჩვენს წინააღმდეგ გამოიყენებენ. შეგვიძლია უთხრათ ბოდიში, ეს ჩემთვის არაა საინტერესო, ბოდიში არ მცალია, საქმე მაქვს, შესაძლებელია ამით მათი ინტერესი განელდეს და ისინი თავად გაქნენ თქვენი ცხოვრებიდან. ასევე თუ კი ვერ ვახერხებთ იმას, რომ ასეთ ტიპის ადამიანებთან ნაკლები ურთიერთობა გქონდეთ, ან საერთოდ მოვიშოროთ ჩვენი ცხოვრებიდან და საერთოდ აღარ გქონდეს ურთიერთობა, მაშინ უნდა ვისწავლოთ იმ ნეგატივის, იმ დომინირების, რასაც გვახვებს თავზე, მისი მაქსიმალურად გატარება და განდევნა ჩვენი გონებიდან, ჩვენი ენერგეტიკული ველიდან. ეს კი მიიღწევა შემდეგი გზებით, ანუ გულთან ახლოს არ უნდა მივიტანოთ ეს ნეგატივი, აღარ უნდა ვიფიქროთ შემდეგში მასზე, რათა არ ჩავრთოთ ჩვენთვის კარგად ცნობილი მიზიდულობის კანონი, არ მოვახტინოთ ამ ნეგატივის ვიბრირება, პირიქით ვიფიქროთ უნდა პოზიტივზე, დადებითზე. მარტივად რო ვთქვათ, ამ ადამიანის სიტყვებს თუ ქმედებებს არ უნდა ჰქონდეთ ჩვენზე არანაირი გავლენა. ესაა მნიშვნელოვანი, ვინაიდან თუ აქვს ჩვენზე რაიმე სახის გავლენა, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ეს ტოქსიკური ადამიანები, რომლებიც მიზანმიმართულად ცდილობენ ჩვენზე მანიპულირებას, ამ შემთხვევაში ხვდებიან ამასაც, რომ მათ ქცევებს აქვთ გარკვეული გავლენა. აქედან გამომდინარე, მისი მათი სიტყვები, მათი ქცევები უნდა მივცეთ დავიწყებას, ან გავატაროთ და გავატაროთ ისე, რომ არ მოახდინონ ჩვენზე ზეგავლენა და მაქსიმალურად ვეცადოთ პოზიტივის ვიბრირებას, რათა გავანთავისუფლოთ ჩვენი ენერგეტიკული ველი ამ მიღებული ნეგატივისაგან. სიკეთეს და წარმატებას გისურვებთ. იმედი მაქვს, საინტერესო იყო დღევანდელი საუბარი ტოქსიკურ ადამიანებზე და მათგან დაცვის ხერხებზე.